Nu, cartuli oțneba, purțelze dațeril, rusețațchi erideba. Martoeli Zalis, argahizianebis politica, asetia, sira clemas pozașim copii, oficial urit pilisi, da și de politicuri inclauba și gadat anilim, nici nu lovani sagareu politicuri triste sregi. Ahla rode sa zmteli da sa vleti, ucrainii zertian obis da sa țeava, tara stauria, rusetis madis da sa oke blat mharad de gaz, sa cartolus hma, nakleba, tanu pro. Hamama ce guzlea cu atrom, titmis argosmis. Ura patriotul radicalism sa, da, samarțuinut capitulantur midgomașoris, didisiuția. Sahamții po interese bitnakar naheu principul politicur midgomasa da enas, recurcians odsnebizgan, cuerni șigni tu garet ama otvelit. Amitom aresmis, trilisis hmaciuens da sa ulul partnereps, ratom veregirsa namduli cartului tanadguma ucrainas, am zimedros. Mate Kirvalidze guziarebs sakutar khedvas. Si se vitiri mesio. Ha dai poi ce te-ai chet mi-ți abde margoce? S-a scăl jacoș ectivă. Ce te gata pugne? Jacoș a gineț valosi mi stai. Și da da la urmi da. El gamiș. Si si. Cam si arta. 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 Kitchelma pirola dihila. Usuli sapchota regimis dahrotili sakartolos, damuki de blobisa da tavi sublobisus mebrzoli, Javakhishvili, abat verazdrus armoid gendaro, misi romani, odzdamerte saukuni sakartolos dialobis, ase zusti am saholi kneboda. Vertimas armoid genda didi Javakhishvili rom, ormuzda samitli shemdeg romanis gamotsemidan, regisori Temur Chkheidze, Jakos Khiznebs, satelevizio spektaklat aktsevda, kartols Margos Tualevshi chakhedebda. Temuras Khevistavshi ki sakutar unarobas daanakhebda. Albatitruit, Radros Jaco, Margoda Teimurazia, Javakhishvili Ram Gagakhsenao, Ram Gagakhsena da chvenma qoveldghiurobam, im kartvelobam, tavisuflebisvis da ghirseuli tskhovrobisvis brzolas, keipi da tvalis mokhuchvaro marchia. Nastavli ganatrebuli, qavarze kudgadebuli, magram tsvedani da uunaro Teimurazi khom, bodishi da im kartvels gavs, ert misakhet samshoblo sakhmtsipos rom ver mikheda da brinkad iktsa, Margosavit datuit gabuzun, jacos, sađiđgina de miugudo. Utinis damprobeli armii smir, alkașemort multe, teritoriul ei anexirebul ucrainis, psopulio crizis sponze, iradat čemtuit, schadzec, schadi gahtarom, care tu și nauri, jacobi, sakartolos sau kunovan, tau supelebis, damuki de blubista, psopulio ruka za hirseul iat glista ca obisidie sa samareben. Mașiroța civilizebulim psopulio, ucrainis tau supelebis, da sa savat. Ola metodi tibuzis, sakartolos mokmedi khelisupleba, jakoizmis klasikuri gagebit, rusul sakmes aketebs. Amis nateli dadasturoba, ukrainis mkhardamčeri rezolutsiis tekstia sadats agresor ruseti nakhsenebi ar aris. Ratom albat ikitkhavt, pasukhi chemtvis martevia,
ხდალ ხელისუფლებას, ფურცელზე დაწერილ რუსეთიც კი აშინებს. Აი ეს რუსეთი სახელმწიფოს რომ გვართმევს ყოველდღიურ რეჟიმში. Სამწუხარო არის, რომ ზოგიერთი ოპოზიციონერი კოლეგა აი ამ მნიშვნელოვან რეზოლუციაშიც კი, რომელიც ეხება უკრაინას, უფრო მეტად ხედავს საკუთარ თავს და საკუთარი პოლიტიკური ჯგუფის დღის წესრიგს, ვიდრე უკრაინას. პარლამენტის თავმჯდომარე ამ გაცხადების კომენტარზე დროის დაკარგვა არ გვის. უკრაინის მხარდაჭერ რეზოლუციაზე ივანიშვილის მორჩილი მოლაპარაკე თავებისგან ამ დღეებში არაერთი კომენტარი მოისმინეთ. მაგრამ რასაც ახლა გაჩვენებთ, ეს ყველა მწერლს იპყრობს. ჯაკო ჯივაშვილს და თეიმურას ხეებშთავსაც შეშურდებოდა. მნიშვნელოვან გადალაგების პროცესია გეოპოლიტიკა და მაჯორის რეგიონი ჩვენი არის ერთი ეპიცენტრი მნიშვნელოვანი დღეს და უკრაინაზე გადის ეს რაღაც გარკვეული ინტერესების მთავარი წითელი ხაზი და კონფლიქტის ხაზი. Am სურათში რომ დავინახოთ, უნდა ვიცოდეთ რა ინტერესი აქვს დასავლეთს დღეს უკრაინაში, უნდა ხვდებოდეთ რა ინტერესი აქვს და რა უნდა რუსეთს, რატო უნდა ასე ვთქვათ უკრაინასთან კონფლიქტი, რას ევაჭრება დასავლეთ სინამდვილეში და ამერიკის დამოკიდებლად რა როლს ანიჭებს რუსეთის რუსეთს რეგიონში ჩინეთთან მიმართებაში. Ანუ სად ბალანსდება ჩინეთი ამ რეგიონში და დასავლეთი და როგორ ხედავენ ისინი. ამის გარეშე ჩვენ თუ ვისაუბრებთ უკრაინის კონფლიქტზე, აუცილებლად შეგვეშლება რაღაც. უკრაინას რა თქმა უნდა დავეხმაროთ, იმიტომ რომ დღეს იქ წყდება ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური რაღაც საკითხები და რაღაც ბალანსები დგება გეოპოლიტიკური. ოღონდ ეს უნდა გავაკეთოთ ისე, რომ პროცესი უარესად კი არ დავაზიანოთ, არამედ ჩვენ თავსაც უშველო და იმ ხალხსაც უშველო. აი, როდესაც ოპოზიციას რაღაცით რითაც შეგვიძლია. ცოტა შეგვიძლია სამწუხაროდ და ამით არავინ არ უნდა მოვატყო. ძალიან ცოტა შეგვიძლია ჩვენაირკუ პატარა ქვეყანას ამ სიტუაციაში. ვინც ვერ იცანით ბექა თავითულიანია, პარლამენტის წევრი, ყველაზე დიდი ფრაქციის, ივანიშვილის ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე. არ ვიცი როგორი პარლამენტარია, მაგრამ ფაქტია, რომ ანალიტიკოსობა დამშვენდებოდა. მის შეუცდობენ ანალიზში ყველაზე მეტად ყურში მოსახოდრი მაინც ეს სიტყვებია: გეოპოლიტიკური რაღაც საკითხები და რაღაც ბალანსი. თუ რაღაც გეოპოლიტიკა რაღაც ბალანსებია, რას ვიზამთ? მთავარი კი ის არის, რომ დეპუტატს არ დავიწყებია მისი ბელადის მთავარი პოსტულატის გამეორება: პატარა ქვეყანა ვართ. კოლექტიურ დავითულიანებზე დროის დაკარგვა არ ღირს. აი, გეოპოლიტიკაზე და ბალანსზე კი ცოტა ხნით შეჩერება შეიძლება. რადგან რატომ ხდება ახლა ევროპის შუაგულში? რეალურად რა უნდა პუტინს და რატომ ახლა? კითხვაზე, რომელიც ოთხშაბათს თარგამაძის ფორმულაში დაისვა საგარეო საქმეთა და თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა და საგარეო დაზვერვის ასევე ყოფილმა შეფმა, ჩემი აზრით ყველაზე ზუსტი პასუხი გასცა. საფრთხე არის იდეა. დასავლური საზოგადოება, რომელმაც ძალიან სერიოზული ფეხი მოიკიდა საქართველოში, უკრაინაში და ეს უქმნიდა საფრთხეს რეჟიმს. ეს არის ჩემი აზრით მთავარი შიში, მთავარი წუხილი. უკრაინა და საქართველო ჩვენ ერთ სიპტრეში ვართ, ერთ ნავში ვართ. უკრაინა ძალიან მსხვილი ლუკმა დიდია, თუ ამ ლუკმას მოინელებს რუსეთი, საქართველოს არანაირი შანსი არ აქვს. არც დამოუკიდებლობის, არც პერსპექტივის, არც მომავლის. იდეა თავისუფლების და დამოუკიდებლობის, იდეის განხორციელებამ კი მხოლოდ ღირსეულებს დემოკრატიულ საზოგადოებას შეუძლია და არა პუტინის ავტორიტარულ მართველობას, რომელთანაც მიახლოებას ასე ძალიან ცდილობს ივანიშვილი. Если хотят воевать, если хотят воевать с Донбассом. რუსეთი კი სამხედრო აგრესიის პარალელურად ამ ყველაფერს, როგორც ჩვენთან ასევე უკრაინაში, მეხუთე კოლონის საშუალებით ცდილობს. ერთი შეხედვით გავლენის აგენტები ჩვეულებრივი ქართველები და უკრაინელები არიან. ჩვენთან ქართული და უკრაინაში უკრაინული იდეის ქადაგებლები. გადასყოფილი წევრები, რომლებიც ევრომაიდნის მერე მოსკოვში ცხოვრობენ, უკრაინის დასავლელი დამპყრობლებისგან ხსნას პუტინის ტელეეკრანებიდან ცდილობენ.
Когда нам рассказывают, Россия. Родесац гвобнебиан русул украинул омзе, ромели русул украинули оми. Родесац ормоцдаут хормоцдахуцал цитали армия атависуплебда украинас. Рад цитали армия украинис цинаагмдеги хо. Чуэнс халкс ватависуплебд мехуте колонис оккупациисган. Машин германули агентура иго, месаме рейхис сахит. Ахлас хва пормита амаграм игиве америкули агентура. Чуэни халхи арис оккупиребули, амитом коллаборационистеби ховолтис икунен мат мхарес. Машина цихом схорпли, расуиз. Могут вас чуяни бабуебис гамотсилеба гави меорот. Подвиг наших дедов, у нас другого варианта нет. Я верю, что украинский народ способен... Украинул эршестцевс унари гаи азросам ситуацизм тели трагизми. Иповон лидеры биром лебиц хуакси цайуанен. Эсарис аджанхебис гза да украины лебиц гатавису лебиц гза ам дам проблебис каган. Ам уцхоури урдосган. Да дам гаронц эсриги сагутар салхчи. Вот этих захватчиков, вот этого иностранного ига, и навести порядок в собственном доме. А чтобы ничего подобного не произошло в самой Америке, в структуре... Чем перед дакуробит, туми да метенаклебат каргат гавигу Кремлис ганцоба дасавлетсе Украинец да хандахан чуэнзе, Путини сателевизию архебзе мзгавси типис гадацемес ухуреб. Полотуя бирацик хдеба истерики смирма. Бердский гадмокцем трачит Америкис администрациязе, Зеленскизе, НАТОсе да колаземиц, мати гадмосахедидан, русул самхаро савитроебс. Ам ჩამონათვლაში ჩვენ არ ვართ. Мат Республика Грузия მოთავებული აქვთ. Ჯაყომ და თემურაზე ხო თავისი გასაკეთებელი უკვე გააკეთეს. Ზემოთ იდეა ვახსენეთ. თავისუფლების და დემოკრატიის იდეა, რომელსაც ასე ძალიან ეშინია კბილებამდე შეერღებულ ბირთვული სახელმწიფოს მართვას. Რამდენიმე დღის წინ Атлантикис мумихилба Элтони Коенма сакутар свечи сатаурит Путини ар арис чадракис гроссмайстери асети рам дацера. Украина имитом ки ар арис Путинис русетиствис проблема ро маш шеуцлия НАТОში გაძევრიანება. Арамед имитом ром нел-нела, цота моухерхеблат, цота арасрулқопилат демократиули хтеба да 30 цлиани дамоукидеблобис шемдег ахал сакутар эронул идентобас ашенебс. Садган чадраки вахсенит, кидев ერთი мцири амонариди Кела Бежуашвилис интервьюден. Амоди гавихсенот асеве дален саинтересо да дрес ძალიან актуалури цигни Збигнев Бжежинскис, ეს არის დიდი საჭადრაკო დაფა, სადაც ის პირდაპირ იძახდა უკრაინაზე გადის რუსეთის განვითარების პერსპექტივა მომავალში. Ვერ დაიმორჩილებენ უკრაინას, ეს Бжежинскис მოსაზრება, ვერ დაიმორჩილებენ რუსეთი დაიშლება. Хо ვიცი ბევრს ბოდვაგონია, ბევრს ამ დღის დადგომას წლები ელოდება. Ხვალ რა იქნება არავინ იცის. Ომი იქნება თუ არა, ესიც არავინ იცის. Იმედი არ იქნება. Დიდ საჭადრაკო დაფაზე კი თამაში სულ იქნება. Თავარი ამ დაფაზე მუდმივად პაიკები არ ვიყოთ და იქნება ერთხელ მაინც ჩვენი პარტია ვითამაშოთ. Პარტია თუ არა, ისეთი კომბინაციის მონაწილეები გახდეთ, რომ გამარჯვებულები გამოვიდეთ. Ორ საუკუნოვანმა რუსულმა თამაშმა დამარცხების და დამცირების მეტი არაფერი მოგვიტანა. Საკუთარ თავში ახლა ჯაყო და თეიმურაზი ერთად უნდა დავამარცხოთ და უნდა გავაცნობიროთ, რომ თუ პუტინმა უკრაინა მოინელა, ჩვენ ხვალ არავის გავახსენდებით. Ამიტომ სადაც უკრაინა, იქ საქართველო. საქართველო, რომელსაც ახლა მტრის არ მცნობი და მოყურის მგმობი მართველი ჰყავს.